Roberti Arapishvili, რომელიც იყო ზირკოკი ჭანდარი ვეჯინის ზონის ხელმძღვანელი. Ძალიან ახლობელი ადამიანი და ჩვენი კარგი მხარდამჭერი, მასზე ზეწოლა განხორციელდა. ამას გივიძახი ჩემი სიტყვებით ვიძახი, იმიტომ რომ მან დამერეკა და მითხრა რომ გიორგი ხაზურო, ჩვენ მეგობრებო ჩებით, მაგრამ პარტია უნდა დავტოვო. უკომენტაროთ. მე უთხარი ზეწოლა არის თუ არა, მითხი აბსოლუტურად და მითხრა მან რომ ზეწოლა არ ყოფილა, რა თქმა უნდა, საერთოდ კომენტარიც არ გააკეთა, იმიტომ რომ მისი მეუღლე არის მუსიკალური სკოლის დირექტორი და მისი შვილები არიან სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობებზე. მასზე ზეწოლა განხორციელდა და ჩვენ ეს ეხლა გვინდა რომ განაცხადოთ. გარდენახის ზონის ხელმძღვანელიც მანაც წავიდა ჩვენგან, იმიტომ წავიდა რომ მასზე ზეწოლა განხორციელდა, ზეწოლა თუ არ გამოდიოდა სხვანაირად, ზეწოლა განხორციელდა, წავიდა. ბოდიში მოიხადა და წავიდა. მოიმიზეს და სხვა რამე. ვიცით ეს ყველაფერი, ვიცით აბსოლუტურად. უბრალოდ მე მოუწოდებ კიდევ ერთხელ ქართულ ოცნებას რომ დაანებოს ხაზიოს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატს მასზე ზეწოლა და მის ხალხზე ზეწოლას.